მაესტროს ინვესტორები ძალიან ბევრი ადამიანები არიან. მაესტროს გადარჩენაში მონაწილეობა აქვს მიღებული როგორც პატაკაციშვილების ოჯახს, ესევე ჩემ ოჯახს აქვს ძალიან დიდი ივანიშვილს თავის დროზე, როდესაც რა თქმა უნდა მაესტროში მიტანილია, მის გადარჩენაში თქვენ გახსოვთ ალბათ რა დღეში იყო მაესტრო ივანიშვილი, როდესაც გამოჩნდა ხელისუფლებაში, რომ მოდიოდა და მან პირდაპირ ეთერში დაპირდა მაესტროს, რომ თანხებს მისცემ და ანტენების გახსოვთ თქვენ ანტენები რო ჩამოვიდა და ეს ყველაფერი ივანიშვილის თანხებით იყო შეძენილი და მე ესე მგონი არ შეიძლება ხა ადამიანმა ერთმა ადამიანმა მიიწეროს ყველა თავის თავზე ყველას ჩადებული თანხა.